მოგესალმებით. ახლა არის ღამის 2 საათი და ეხლა მივდივართ დღეს საგურამოში ვატარებთ ლიცენზირებულ ნადირობას. ვალაგებ მანქანაში მარკს. ეხლა გავივლით გურჯაანში და მე და გუჯა მივდივართ როგორც ეხლა ვთქვი საგურამოში სანადიროდ. დღეს იმედია კაი ნადირობა გვექნება და დღევანდელ დღეს გაგიზიარებთ. აბა დროებით და დაგველოდით. მოვედით ეხლა საგურამოში. აგერ ბიჭები ემზადებიან და ვნახოთ. ეხლა არის 5 საათი დილის და ვნახოთ რა იქნება. გუჯა ორი თუ სამი? შეიძლება ოთხიც. ხო. ხო, ოთხი თუ ოთხიც აუცილებლად. მეორე სეანსი. ხო, ეს არ არის და ეს ხო, რა აქ არ უნდა იყოს, რომ ჩამოვიდა. მოკლედ მივედით იმ ლოკაციაზე, სადაც გავნაწილდებით. ოთხი ადამიანი დგება აი აქ ჩასასვლელში და აი ამ გზას ვკეტავთ. ქვემოთა მხრიდან დაიწყება სარეკი. ნახევარზე მეტი ხალხი დადგა უკვე, იქითა მხარე ჩაკეტილია ჭალის მიმდებარე ტერიტორია და დავდგებით და დაიწყება სარეკი. იმედია, რომ შედეგი იქნება და შედეგს დავდებთ. იქნება ტურა და მგლის იმედიც გვაქვს, რომ რბილიც იქნება. წავიდნენ ბიჭები. დაბლა ჭალაში ჩადიან, ჩვენ დავდექით. გუჯა აგერ დგა. კადრში არ ჩანს, დაიმალა ვალერაც აგერ არის. და აბა ვნახოთ. აი მანქანას უყარაულებ რა, სხვა რა გზა არის. ტურამ რამე შიტოკი არ გაუფუჭოს რამე რა. მოკლედ, დავდექით ნომრებში. ეხლა გადმოვედი გუჯასთან ნომერში. მთელი ყველანი არა ვართ, მაგრამ ორი წარმომადგენელი ვართ აზარიდან. შემოუერთდით, სხვადასხვა კლუბებიდან არიან ბიჭები და საერთო საქმეს ვაკეთებთ ერთად. დიდი იმედი გვაქვს, რომ შედეგი იქნება. ბიჭები ჩავიდნენ, ეხლა დაიწყეს სარეკი და იმედი გვაქვს გამოვა. სულ კარგი ბილიკებზე დავდექით, სადაც გამოსასვლელებია და რა ვიცი, ძალიან დიდი იმედი მაქვს გუჯა, რომ დღევანდელი ნადირობა ეს თუ ესე ხუმრობს ხოლმე, რა ვქნათ. დღევანდელი ნადირობა აუცილებლად დასრულდება წარმატებით. ტურით თუ არა, ერთ ზუტხს გავაგორებთ უეჭველი. ეგ რა თქმა უნდა, ეგ რა თქმა უნდა. მაგრამ ტურასაც მაინც გზაში ხომ მოვკალით ერთი? თვალებით. ხო. კადრში არ ჩანს, მაგრამ კოღო არის. იმდენი კოღოა, რომ არ ვიცი რა. სასწაულად ბევრი კოღოა და ძალიან რთულია ერთ ადგილას გაჩერება. მოკლედ დღევანდელი ნადირობა დასასრულს მიუახლოვდა, გაწვიმდა და გადავინაცვლებთ ეხა. მეორე ღონისძიებაზე. სამი ცალი ავიღეთ სულ, სამი ცალი და ერთი გამოვიტანეთ, ერთი დაჭრილი ძაღლმა დაიჭირა და ერთიც ქვემოთ არის ამოსატანია. გუჯა იყო შენთან რამე? აი ბიჭები ეხლა შევიკრიბეთ ერთი ხო? აჰა, მალადეც გუჯას. ჩამოვიდა. უცებ ერთი ცალი აიღო. ხო და აი ეს სიცილი კისკისით დაგემშვიდობებით. აბა au revoir.